I'm really glad to see today for me this kind of lovely and familiar faces. 이렇게 가족 같은 이런 분위기에 있는 게 참 너무 감사합니다. I'm really glad and really happy and really blessed. 여기 있는 게 참 반갑고 행복하고 축복받은 것 같습니다. Today I'm here and I want to share my testimony. 오늘은 여기서 저희가 저의 좀 간증을 나누고자 합니다. I want to share a story how God is working in my life 하나님이 어떻게 제 삶에서 역사하셨는지를 나누고자 합니다. and how God changed my life. 어떻게 하나님이 저를 변화시켜 주셨는지를 나누겠습니다. I will speak Georgian and Pastor Kevin will translate. 이제부터는 조지아어로 말씀하겠습니다. Thank you, Pastor Kevin. როდესაც Pastor Johnny Ameklesi's remontis ფოტოებს მიგზავნიდა. 이 교회 리모델링 사진을 우리 정 목사님이 정기적으로 보내주셨습니다. მახსოვს ბოლო ფოტო იყო, როდესაც კათედრა დადგეს და მითხრა რომ ძალიან მალე ამ კათედრიდან შენ უნდა იქადაგო. 마지막 사진은 이 강단이 세워진 모습이었고 목사님은 아주 곧 이 강단에서 이제 네가 설교하게 될 것이야라고 말했습니다. მაშინ ვერ წარმოვიდგენდი რომ ეს დღე ასე მალე დადგებოდა. 그 이야기를 들을 때는 그 날이 이렇게 빨리 올 줄 상상하지 못했습니다. და მე დღეს აქ ვარ და მადლობა უფალს. 그런데 오늘 제가 여기 서 있습니다. 주님께 감사합니다. იერემიას 29:11-ში ვკითხულობთ. 예레미야 29장 11절을 보기 원합니다. ვინაიდან მე ვიცი ზრახვანი რას თქვენზე განვიზრახე ამბობს უფალი. 여호와의 말씀이니라 나는 너희를 향한 나의 계획을 알고 있다. სასიკეთო და არა საბოროტო ზრახვანი რომ მომავალი იმედი მოგცეთ. 그것은 재앙이 아니라 평안의 계획이며 너희에게 미래와 소망을 주려는 것이다. ძვირფასო ეკლესია. 사랑하는 우리 성도 교회 여러분, დღეს მე მინდა გითხრათ ჩემი პირადი ისტორია. 오늘 저는 제 개인적인 이야기를 나누고자 합니다. როგორი არის ღმერთი, რომელიც იდუმალებით, მაგრამ სიზუსტით მუშაობს ჩვენს ცხოვრებაში. 우리 삶 속에서 신비롭게 그러나 정확하게 일하시는 하나님에 대한 이야기입니다. ჩვენ ხშირად გვგონია რომ ღმერთი აგვიანებს, 우리는 종종 하나님이 늦으신다고 생각합니다. რომ თითქოს არ გვისმენს, 마치 우리의 기도를 듣지 않으시는 것처럼 느낄 때도 რომ 있습니다. ჩვენი ლოცვები ჰაერში კარგება. 우리의 기도가 공중으로 사라지는 것처럼 느껴집니다. მაგრამ სინამდვილეში ღმერთი არასოდეს აგვიანებს. 그러나 사실은 하나님은 결코 늦지 않으십니다. ის პასუხობს არა ჩვენ დროზე, არამედ თავის დროზე. 하나님은 우리의 시간이 아니라 하나님의 시간에 응답하십니다. და ხანდახან მისი პასუხები იმდენად დიდია, 그리고 때로는 그분의 응답이 너무 커서 რომ ჩვენ თავადაც კი ვერ ბედავთ ამაზე ფიქს და ლოცვას. 우리가 감히 상상조차 하지 못할 때가 있습니다. და ჩემი ცხოვრება ამის ცოცხალი მოწმობაა დღეს. 제 삶이 바로 그 살아있는 증거입니다. დავიბადე ჩვეულებრივ ქართულ ოჯახში. 저는 평범한 조지아 가정에서 태어났습니다. ჩემი ოჯახის წევრები ღრმა სარწმუნოებრივ ცხოვრებას არასოდეს მისდევდნენ. 가족들은 깊은 신앙생활을 하고 있지는 않았지만 თუმცა 5 წლის ასაკში მომნათლეს როგორც ტრადიცია. 전통에 따라 5살 때 세례를 받았습니다. მაშინ არაფერი ვიცოდი ღმერთის შესახებ. 그때 저는 하나님에 대해 아무것도 알지 못했습니다. ჩემთვის ეს იყო უბრალოდ მხიარული დღე. 저에게는 그저 하루가 즐거운 하루일 뿐이었습니다. თელი ჩემი სახლეული არ იცნობდა ნათლობის ნამდვილ მნიშვნელობას. ეს იყო მხოლოდ რიტუალი. 우리 가족 모두는 세례의 진정한 의미를 알지 못했고 그것은 단지 하나의 의식으로만 여겼습니다. და ეს იყო ნათესავების ერთად შეკრების მიზეზი. 그것은 친척들이 함께 모이는 하나의 이유일 뿐이었습니다. მაგრამ ღმერთმა უკვე მაშინ დაიწყო თავისი ჩვევი მოქმედება ჩემ ცხოვრებაში. 그러나 하나님은 이미 그때부터 제 삶 속에서 조용히 일하시기 시작했습니다. იერემიას 1:5 ამბობს. 예레미야 1장 5절 말씀처럼요. სანამ მუცელში გამოგსახავდი, მანამდე გიცნობდი. 내가 너를 모태에 짓기 전에 너를 알았고 ღმერთი მოქმედებს ბევრად ადრე, ვიდრე ჩვენ მას შევამჩნევთ. 하나님은 우리가 깨닫기 훨씬 이전부터 일하십니다. 7 წლის ვიყავი, როდესაც ბიძა ჩემი პასტორ ომარი ოჯახთან ერთად ჩამოვიდა უკრაინიდან საქართველოში. 제가 7살 때 저희 삼촌이신 오마리리 목사님이 가족과 함께 우크라이나에서 오셨습니다.
მან დაიწყო ბავშვების შეკრება სოფელში და ბიბლიური ისტორიებს გვიყვებოდა. 목사님은 마을의 아이들을 모아서 성경 이야기를 들려주기 시작했고 და თან უკრაინიდან ჩამოტანილ ტკბილეულსაც გვირიგებდა ხოლმე. 우크라이나에서 가져온 사탕도 나눠주셨습니다. თავიდან მხოლოდ კამფეტების გამო დავდიოდი ეკლესიაში. 처음에는 사탕 때문에 갔지만 მაგრამ თანდათან შემიყვარდა ამ ისტორიების მოსმენა. 점점 그 이야기를 듣는 것이 좋아졌고 და ღმერთმა დაიწყო თავისი სიტყვის ჩათესვა ჩემს გულში. 하나님께서 제 마음에 말씀의 씨앗을 심기 시작했습니다. ასე დავიწყე ღმერთის გაცნობა. 그렇게 저는 하나님을 알아가기 시작했습니다. და 15 წლის ასაკში უკვე ჩემი პირადი გადაწყვეტილებით მოვინათი. 그리고 15살에 저는 개인적인 결단으로 다시 세례를 받고 და აღუთქვი იესოს წმინდა სინდისით მსახურება. 깨끗한 양심으로 예수님을 섬기겠다고 서약했습니다. სკოლის დასრულების შემდეგ უნივერსიტეტში სამართალწოდნეობაზე ჩავაბარე. 학교를 졸업한 후 저는 대학교에서 법학을 전공하게 되었습니다. ამ დროს დავიწყე ლოცვა. 그때부터 저는 이렇게 기도하기 시작했습니다. ღმერთო, მომეცი ისეთი სამსახური, სადაც შენ გემსახურები. 하나님, 제가 주님을 섬길 수 있는 직업을 주시고 და ასევე ფინანსურადაც კურთხეული ვიქნები. 또한 재정적으로도 축복받게 해주세요. ჩემი გული გამუდმებით ეძებდა გზას, რომ ღმერთის მსახურებაში ყოფილიყავი. 제 마음은 항상 하나님의 사역 안에 있을 길을 찾고 있었습니다. მინდოდა ჩემი ცხოვრება მთლიანად მასთან ყოფილიყო დაკავშირებული. 제 삶 전체가 하나님과 연결되길 원했습니다. მაგრამ ლოცულობდი წლები გადიოდა და არაფერი იცვლებოდა. 그러나 세월은 흘러갔고 아무것도 변하는 것 같지 않았습니다. გადიოდა 1 წელი, 5 წელი გავიდა. 1년이 지나고 5년이 지나고 და მე ჯერ კიდევ არ მქონდა პასუხი ღმერთისგან. 저는 여전히 하나님의 응답을 받지 못했습니다. სიმართლე თქვა, იმედგაცრუება მომეპარა. 솔직히 말하면 제 실망이 제 마음에 들어오기 시작했습니다. ვიგრძენი თითქოს ღმერთი არ პასუხობდა ჩემს ლოცვას. 마치 하나님이 응답하지 않으시는 것처럼 느껴졌고 თითქოს ჩემი ლოცვა უმნიშვნელო იყო. 제 기도가 중요하지 않은 것처럼 느껴졌습니다. შემდეგ დავნებდი და გადავწყვიტე საკუთარ თავზე თავად მეზრუნა. 결국 저는 포기하고 내 인생 내가 책임지자고 결심했습니다. მეგობრების მსგავსად გადავწყვიტე ტრაილერის მძღოლი გამხდარიყავი. 친구들처럼 트레일러 운전사가 되기로 결정했습니다. დავიწყე მომზადება და ვარჯიში. 준비를 시작했고 연습도 했습니다. ჩემს მეგობრებს მე თვითონ ვასწავლე მანქანის ტარება. 저는 친구들에게 운전도 가르쳐 줬고 და ყველას ჰქონდა ტრაილერის მართვის მოწვევა, მაგრამ მე არა. 제가 운전을 가르쳐 준 친구들은 모두 트레일러 면허를 취득했지만 저는 გამოცდას ვერ ვაბარებდი. 시험에 계속 떨어졌습니다. ვერ შევძელი. 할 수가 없었습니다. რამდენჯერაც ვცადე, იმდენჯერ ჩავიჭერი. 도전할 때마다 계속 실패했습니다. იგავების 19-ის 21 ამბობს. 잠언 19장 21절이 기억났습니다. ადამიანის გულში ბევრი განზრახვაა, მაგრამ უფლისნება აღსრულდება. 사람의 마음에는 많은 계획이 있으나 여호와의 뜻만이 완전히 서리라. მაშინ ეს მარცხი მეგონა. 그때는 이것이 실패라고 생각했지만 მაგრამ დღეს ვიცი, რომ ეს იყო დაცვა ღმერთისგან. 지금은 이것이 하나님의 보호하심이었다는 것을 압니다. და ამ დროს დაიწყო რღვევები ჩემს გულში. 그때 제 마음속에 많은 질문들이 생기기 시작했습니다. რატომ ხდება ეს? 왜 이런 일이 일어날까? რატომ არ ისმენს ღმერთი ჩემს ლოცვას? 왜 하나님은 응답하지 않으실까? მე შეიძლება არ ვარ ღირსი. 내가 자격이 없는 걸까? ალბათ ღმერთი მკაცრია. 아마 하나님은 엄격하신 분이고 და თუ რამეს შევწდები, აუცილებლად უნდა დავისაჯო. 내가 실수하면 하나님은 반드시 벌을 주실 거야. რადგან ეკლესიაში ხშირად მესმოდა ფრაზები. 교회에서 저는 종종 이런 말을 들었습니다. სასჯელი არ აღწდება ცოდვის ჩამდენს. 죄를 지은 사람은 반드시 벌을 받는다. და გამუდმებით ვიყავი აი ამ გრძნობების 저는 ქვეშ. 계속해서 이런 감정들 아래에 있었습니다. და ღმერთს შემექმნა იმიჯი, 그래서 하나님에 대한 이미지가 제 안에 생겼고 რომ ის არის უფრო საშიში ვიდრე მოსიყვარულე. 그분은 사랑보다는 두려운 분으로 느껴졌습니다. მაგრამ ბიბლია ამბობს. 그러나 성경은 말합니다. 1 იოანეს 4:18-ში. 요한일서 4장 18절에요. შიშში არ არის სიყვარული. 사랑 안에 두려움이 없고 არამედ სრულყოფილი სიყვარულის დევნის შიშს. 온전한 사랑이 두려움을 내쫓는다. და მე 10 წელი ვიყავი ამ ფიქრებში. 저는 무려 10년 동안이나 이런 생각들 속에 있었습니다. სასჯელის შიში 벌에 대한 두려움,
დანაშაულის გზნობა, 죄책감, მკაცრი ღმერთის იმიჯი, 엄격한 하나님에 대한 이미지. ხან ღმერთს ვადანაშაულებდი, ხან კი საკუთარ თავს. 때로는 하나님을 원망했고 때로는 제 자신을 탓했습니다. და როცა თითქმის დავნებდი, როცა აღარ ვიცოდი სად მივდიოდი, 그리고 거의 포기하려던 순간 어디로 가고 있을지도 모를 때 მოვიდა ღმერთის დრო ჩემს ცხოვრებაში. 하나님의 시간이 찾아왔습니다. ერთ დღეს შევხვდი პასტორ ჯონს 어느 날 저는 정 목사님을 만나게 되었습니다. და ის ჩემთან მოვიდა ადამიანი როგორც ადამიანი, 그는 마치 하나님께서 보내신 사람처럼 제게 다가왔고 რომელიც ღმერთმა ჩემი სულიერი გზის შესასვლელად გამოგზავნა. 제 영적 길을 바꾸기에 하나님이 보내신 사람이었습니다. მან მომიწვია ერთად მსახურებისათვის. 그는 저를 함께 사역하자고 초대했고 და აქ დაიწყო ცვლილებები, რომლებმაც სამარადისოდ შეცვალა ჩემი ცხოვრება. 그때부터 변화가 시작되었습니다. 그 변화는 제 삶을 영원히 바꿔놓았습니다. მისი მეშვეობით მე შევხვდი ღმერთის სხვა ხასიათს. 그를 통해 저는 하나님의 또 다른 성품을 알게 되었고 ღმერთს არა მხოლოდ როგორც მკაცრ მამას, არამედ მოსიყვარულე მამასაც. 엄격한 아버지로서만이 아니라 사랑하는 아버지로서의 하나님을 만났습니다. რომელიც არასოდეს მიგატოვებს და არასოდეს შეწყვეტს შენს სიყვარულს. 결코 나를 버리지 않으시고 결코 나를 향한 사랑을 멈추지 않으시는 분입니다. პასტორ ჯონის მეშვეობით შევხვდი ღმერთს როგორც 정 목사님을 통해서 저는 하나님을 이렇게 만나게 되었습니다. მოსიყვარულე მამას, 사랑하는 아버지, ერთგულ ღმერთს, 신실하신 하나님, ღმერთს, რომელიც არასოდეს მიგატოვებს. 결코 나를 버리지 않으시는 하나님. მეორე ტიმოთეს 1:9 ამბობს. 디모데후서 1장 9절 말씀처럼요. მან მოგვიწოდა არა ჩვენი საქმეების მიხედვით, არამედ თავისი განზრახვისა და მადლის მიხედვით. 하나님이 우리를 구원하사 거룩하신 소명으로 부르심은 우리의 행위대로 하심이 아니요 오직 자기의 뜻과 영원전부터 그리스도 예수 안에서 우리에게 주신 은혜대로 하심이라. ეს იყო დიდი ცვლილება ჩემ ცხოვრებაში, 이것은 제 삶 속에 일어난 큰 변화였습니다. რომელიც ღმერთმა მოიტანა. 하나님께서 이루신 변화였습니다. და გამახსენდა ლოცვა, რომელსაც ოდესღაც ყოველდღიურად სულობდი. 그때 저는 한 기도를 떠올렸습니다. 예전에 매일같이 드리던 기도였습니다. ღმერთო, დამეხმარე რომ შენ გემსახურო 하나님, 제가 주님을 섬길 수 있도록 도와주세요. და მივხვდი რომ ღმერთი არასოდეს მიყურებდა დუმილით. 그리고 저는 깨달았습니다. 하나님은 결코 침묵으로 저를 외면하지 않으셨다는 것을요. ის ამზადებდა ჩემს გულს, ჩემს ხასიათს, ჩემს ხედვას. 하나님은 제 마음을 준비시키고 계셨고 제 성품을 다듬고 계셨으며 제 시선을 넓히고 계셨습니다. მას მივყავდი იმ გზით, რომელსაც მე თვითონ ვერ ვხედავდი. 하나님은 저를 한 길로 인도하고 계셨는데 그 길은 제가 스스로는 볼 수 없던 길이었습니다. ბიბლია ამბობს 성경은 이렇게 말합니다. ეფესელთა 3:20-21. 에베소서 3장 20절부터 21절이요. ხოლო მას, ვისაც ჩვენში მოქმედი ძალით შეუძლია განუზომლად მეტის კეთება, ვიდრე ჩვენ ვთხოვთ ან ფიქრობთ, მას დიდება ეკლესიაში, ქრისტე იესოში და ყველა თაობაში უკუნითი უკუნისამდე. ამინ. 우리 가운데서 역사하시는 능력대로 우리가 구하거나 생각하는 모든 것에 더 넘치도록 능일하실 이에게 21절이요. 교회 안에서와 그리스도 예수 안에서 영광이 대대로 영원 무궁하기를 원하노라. 아멘. ღმერთმა მაჩვენა 하나님께서 제게 깨닫게 하신 것은 이것이었습니다. რომ სატვირთო მანქანის მართვის მოწობა რომ ამეღო, დღეს სადღაც უცხო ქვეყანაში ვიქნებოდი. 만약 제가 트럭 운전면허를 땄다면 지금쯤 저는 어딘가 낯선 나라에 혼자 있었을 것이고 მარტო რწმენის გარეშე და ეკლესიის გარეშე. 외롭고 믿음 없이 교회도 없이 살고 있었을 것입니다. და მივხვდი რომ ის არ მაძლევდა პასუხს, იმიტომ კი არა რომ სჯიდა. 하나님께서 그때 응답하시지 않으신 이유는 저를 심판하시기 때문이 아니라 არამედ იმიტომ რომ მიცავდა. 저를 보호하고 계셨기 때문입니다. მე არ მინდოდა ცუდი, მაგრამ ღმერთს ჩემთვის უკეთესი ქონდა გამზადებული. 저는 나쁜 것을 원한 것은 아니었지만 하나님께서는 저를 위해 더 좋은 것을 준비하고 계셨습니다. მაშინ ვერასოდეს წარმოვიდგენდი რომ პასტორი გავხდებოდი. 그때 저는 제가 목회자가 될 줄은 상상도 하지 못했습니다. მაგრამ დღეს ღმერთმა თავად მომიწოდა მსახურებისთვის. 그러나 오늘 하나님께서는 친히 저를 사역자로 부르셨습니다. დღეს აქ ვარ არა იმიტომ რომ მე ვიყავი საკმარისად კარგი, 오늘 제가 이 자리에 서 있는 이유는 제가 충분히 훌륭했기 때문이 아니라 არამედ იმიტომ რომ ის არის უხვი, მოწყალე და მომსვენელი მამა.
아멘. 하나님이 풍성하시고 자비로우시며 우리의 기도를 들으시는 아버지이기 때문입니다. დღეს მე მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის უფალი იმაზე მეც მაძლევდა, ვიდრე მე ვთხოვდი ან წარმომედგინა. 그리고 저는 이렇게 고백하고 싶습니다. 주님은 언제나 제가 구하거나 상상했던 것보다 더 많은 것을 주셨습니다. და ახლა აქ ვდგავარ თქვენს წინაშე და უფრო მეტად მწამს იმის, 지금 저는 여러분 앞에 서서 더욱 확신하게 되었습니다. რომ იესო არის სიყვარულის ღმერთი და მისი სიყვარული არასოდეს შეიცვლება. 예수님은 사랑의 하나님이시며 그분의 사랑은 결코 변하지 않는다는 것을요. მადლობა ღმერთს თქვენთვის. 여러분을 위해 하나님께 감사드립니다. მე და ჩემი ოჯახი ყოველთვის ვგრძნობ თქვენს მხარდაჭერას ლოცვით თუ ნებისმიერი კუთხით. 저와 제 가족은 항상 여러분의 지지를 느끼고 있습니다. 기도로든 어떤 형태로든요. და ასევე ჩვენს ყოველდღე ვლოცულობ თქვენთვის. 우리도 매일 여러분을 위해 기도하고 있습니다. ძვირფასო მეგობრებო, 사랑하는 친구, 우리 교회 여러분, თუ თქვენს გაქვთ ლოცვა, რომელსაც წლები აელოდებით, 여러분에게도 수년째 기다리고 있는 기도 제목이 있다면, თუ გონიათ რომ ღმერთი დუმს, 하나님이 침묵하시는 것처럼 느껴진다면 დამიჯერეთ, ღმერთის დრო გზაშია. 믿으세요. 하나님의 시간은 다가오고 있습니다. ღმერთი არა ჩვენს დროზე, არამედ თავის დროზე მუშაობს. 하나님은 우리의 시간이 아니라 하나님의 시간에 응답하십니다. და მისი დრო ყოველთვის სრულყოფილია. 그리고 그분의 시간은 언제나 완벽합니다. ნუ დანებდებით, ნუ 포기하지 დაკარგავთ 마세요. იმედს, ნუ შეწყვეტ ლოცვას. 포기하지 마세요. 소망을 잃지 마세요. 기도를 멈추지 마세요. ღმერთი მუშაობს ჩვენს უკან, მაშინაც კი როცა ჩვენ ვერ ხედავთ. 하나님은 우리가 보지 못하는 곳에서 지금 이 순간에도 일하고 계십니다. 아멘. 아멘. Thank you. Thank you. I'm really glad to standing here in this place. It's really blessing for me. And thank 여기서 you. 말씀 everyone. 전하고 여기 서 있는 것이 참 나에게 축복이고 감사한 일입니다. And I wanna say really our church in Georgia, we are so thankful because of we are feeling every time you are pray for us. 제가 우리 조지아에 있는 교회에서 여러분을 위해서 기도하고 있고 여러분이 우리를 위해서 기도해 주시는 것을 알고 있습니다. Thank you. 정말 감사합니다. 감사합니다. 감사합니다.